Nikolas. Sitqa detektivze ra asotsiatsia mogdis pirvel rikshi. Pirvel. Ba Aghmosavletis ekspresi. Aha, kho, mklveloba Aghmosavletis ekspresi. Kho, me Sherlock Holmesi pirdapir, magra. Zalian samtsukharoa iso, araferi asotsiatsia ar mogdis kartuli literaturidan, kartuli personazhebidan, imtoro es zhanri ragatsnaert kartuli literaturashi ar aris populyaruli, ar aris iseti damkvidrebuli rogorc sva zhanrebi da sore amitom gadatsqla ro chatardes detektivebis popularizatsiis miznit gamartuli konkursi detektivur tekstebze. Am konkursis iniciatori gakhlat ბატონი მამუკა ხანთაძე, რომელიც ჩვენ ახლა სტუდიაში შემოგვიერთდება და ისაუბრებს ყველა პირობაზე, თუ როგორ შეიძლება ადამიანებმა, ვინც წერით არიან გატაცებული, დეტექტივის ჟანრში შექმნა ნაწარმოებები და ამ კონკურსში მიიღონ მონაწილეობა, ალბათ წარმატებასაც მიაღწევენ და საკმაოდ კარგი პრიზიც არის, ფულადი პრემია, როგორც ვიცით და მოგესალმებით ბატონ მამუკა, გვითხარით აბა პირველ რიგში როგორია პირობები, როგორ მივიღოთ მონაწილეობა? პირობები არის ძალიან მარტივი, იღებს მონაწილეობას ნებისმიერი მსურველი, მიუხედავად იმისა, რომ თითქმის ყველა მწერალი, ჩემი მეგობრებმა, ვისაც უთხარი არა მეგობრებმა, ყველა თქვა, რომ აუცილებლად დავწერთ. ნებისმიერ მსურველ იღებს მონაწილეობას, არ არის შეზღუდული ფორმატი, ანუ ფორმა იმის შეუძლია წარადგინოს სცენარი, შეუძლია წარადგინოს პიესა, რომანი, მოთხრობა. მთავარი იყოს კლასიკური დეტექტივი, რასაც თქვი, იმიტომ ეს ძალიან სავალალო მდგომარეობა გვაქვს ამ მხრივ თითქმის რამდენი წელია, აი ათეულობით წელი. თუმცა დეტექტივები არ იქნება. 10 წლის წინ იყო ისეთი ამბავი, რომ მხოლოდ დეტექტივები იყიდებოდა ქართულ ბაზარზე, არის თელი რიგი ავტორები, ხმახსენებ მგლები, გოჩა მანველიძის მგლები, რაღაცა არ ლეგენდარული ის არა. რა თქმა უნდა, ბოდიში რო გაწყვეტი ნიკა, სოფლიო ბაზარზე ხატული ლიტერატურას უკავია 70% გაყიდვები, 60-70% ზოგადად წიგნის. და ამ 60-70%-ში 30-40% მოდის დეტექტივზე. აჰა, ეს ინტერესანტია. ძალიან კითხვადია, თვითონ შერლოკ ჰოლმსის თავგადასავალი მაგალითად ბიბლიას უტოლდება ტირაჟით. რაოდენ გაყიდვები? კი, გაყიდვები და ტირაჟით. კი, იმიტომ რომ ახალგაზრდები ძირითადად ამით იწყებენ კითხვას. ჰოლივუდს გადავხედოთ, ხო, ყველაზე მეტი ფილმი გადაღებულია დეტექტივი ჟანრი, როგორც ასეთი. პოპულარულია. პოპულარულია, ხო, არავინ არ თქოს, რომ თვითონ რაღაცა სუბუქი ჟანრია ლიტერატურა. შვენიერ ჟანრი ახლა კლასიკური ლიტერატურა დეტექტივებიც არსებობს, არსებობს მეტად ფილოსოფიური არის. ეხლა თუ იწერე, მე მახსოვს იყო ქალბატონი ბურჭულაძე, ქალბატონი ჩოლუკიძე, იწერებოდა, გამოიცემოდა, ეხლა მოდოს აღარ მსმენი. არ არის, რაც ყველაზე მთავარია, ჩვენ გვინდა რომ მასიურად ჩავრთოთ ადამიანები, ვისაც წერა უნდა ამ დეტექტივის წერაში. ნიუ-ვიჟენ უნივერსიტეტმა გამოაცხადა ეს კონკურსი ჩვენ ამ მიმართულებით და აქ გვაქვს კიდევ ასეთი ისა, რომ იქ სამართლის სკოლა გვაქვს უნივერსიტეტში, რომელიც კარგ ტექსტებს მაგალითად სასწავლო პროგრამაშიც გამოიყენებს, ანუ ლექციების დროსაც ისეთი დეტექტორი, ვისაც უნდა თქვათ მე ამ მიმართულებით იმოძრავს, ეს ამის ადაპტირებაც მოხდება სასწავლო პროცესში და ესეც ძალიან კარგია, რა თქმა უნდა. და აი თქვათ გვისმენს ახლა მაყურებელი და უნდა რომ მიიღოს მონაწილეობა. დაწერილი აქვს რამე ან წერს რა რა გააკეთოს. ხო, როგორ არქონის გამოქვეყნებული არასოდეს. ეს ყოველწლიურია. ჩვენ როგორ მოგაწოდოთ? ჩვენ უნდა შევიდეს ჩვენს ვებსაიტზე neovision.gz-ზე და იქ არის სპეციალურად გამოყენება ამისთვის, სადაც ნახავს წესებს, ყველაფერს, დებულებას, როგორ ასე შემდეგ და პრემია პრემია არის, პირველი პრემია არის 3000 ლარი. აჰა. საუკეთესო დეტექტივისთვის მეორე პრემია არის 2500 ლარი. საუკეთესო პერსონაჟისთვის და ამისთვის კიდე დავამატებ ამაზე რამოდენიმე სიტყვას და მესამე პრემია არის ორიგინალური სიუჟეტისთვის ასევე 2500 ლარი. რატო გამოვყავით პერსონაჟზე პრემია? იმიტომ რომ ხო, მე მაქვს ასეთი იდეა, რომ შეიქმნას ეს ქართველი პერსონაჟი. აჰა. ქართველი პერსონაჟი. ქართველი შერლოკი, ქართველი პუარო, ქართველი მეგრე, კი ბატონო, იგივე ეს ფანდორინი, უილიამ ბასკერვილელი, ანუ ეპოქაც ნებისმიერ შეუძლეთ აიღო. სხვა ფილმებიც კი საქართველოსში ცოტა იყო გადაღებული. ძალიან ფილადელისტის სიკვდილი თუ სულ. კი, რამდენიმე ტიპებზე ჩამოსათვლელია, ვერ გაიხსენებ. ანუ მასიურ კულტურაში დეტექტივი ჩვენთან არა, რო პირდაპირ შეგვიძლია ვთქვა, რომ არ თამაშობს, არ დომინირებს, ასე ვთქვა, თუმცა დანარჩენს უკვე არის. ნების და დათათუთაშების მექანიზმი. დათათუთაშის ფოტოშოში ნუშნის ზარანდია, არის სერიოზული პოლიციელი, ხო, ჟანდარმი, აი ძალიან გონიერი, მართალია იმპერიას ემსახურება, მაგრამ ერთ-ერთი ძალიან ნიშანდობლივი ფიგურა და ვიღაცა ეს ხალხი გააჟიეროს და გააგრძელოს. შეკითხვა არის ესეთი შემოსული, რომ შემდგარ და ცნობილ წერილებსაც შეუძლია გამოგზავნა თუ ნებისმიერ დამწყებებისთვის? არა, ნებისმიერ წერილს შეუძლია მონაწილეობის მიღება.
Ама ძალიან საინტერესო იქნება მოსამართლეებისთვის, ადვოკატებისთვის, პროკურორებისთვის, რომელსაც უშუალოდ საბადო აქვს, მთელი ცხოვრების განსაკუთრებით როცა გადიან ხოლმე პენსიაზე, შეუძლიათ რომ აი დაწერონ და რაღაცა ჩვენთვისაც ძალიან საინტერესო იქნება. რა თქმა უნდა, გარდა ამისა ჩვენი ისტორია, კიდე უახლესი, კიდე ძველი, კიდე კიდე უფრო უძველესი, უამრავი მასალა რაზეც შეიძლება ჩაატარო ადამიანმა გამოძიება. თქვენ გამოცემელიც ბრძანდებით და უამრავი ტიპის ლიტერატურასთან ქონიათ შეხება და რას აბრალებთ, რატომ არ მოხდა ის, რომ აი ესე დეტექტივები რაღაცა მიიჩქმალა და არ წამ არ იყო წინა. ხო, რაღაც ის არის, ჩვენს კულტურასთან შეუსაბამოა. ძველი დროიდან მოდის. მე მახსოვს, რომ აი ჩვენს ახლა ძალიან კარგი ბიბლიოთეკა ქონდა, мама ჩემს ამ დარგში იყო იმის მამაც და დიდებული ბიბლიოთეკა მაგრამ დეტექტივები იყო ძალიან ცოტა. მე თვითონ ხსნა გვაქვს ამ პროგრამას. ხო, ჩა რო იმას ქვენი. არ შეიძლება ბევრი მიზეზი ამის, მაგრამ ფიქრობ, რომ არასერიოზულად უყურებდნენ ზოგადად ქართველი მკითხველები დეტექტივს. მე ეს ახსნა მაქვს. უფრო ესეთი მაღალი ლიტერატურას როგორც ეძახიან, უფრო ყურადღება იქეთენ ქონდა მკითხველებზე საუბარი. თუმცა მანუელიძის და აი ბურჭულაძის ფენომენმა აი ეს სხვანაირად იმას გან უზარმაზარი ტირაჟები გაიყიდა თავის დროზე. აა დაამტკიცა იმ პერიოდში რომ შეიძლება ჯერ კიდე საქართველოსში ავტორობა იყოს შემოსავლიანი და ამით თავი ისჩინო, ეს დაიწყო სწორედ ამ მანელიძე და ეს ნამდვილი გვარებია თუ ფსევდონიმები? ნამდვილი გვარებია რამდენადაც ვიცი. პრესასთან ერთად იყიდებოდა გახსოვს ეს წიგნები და ძალიან დიდ ტირაჟებზე გადიოდა. და გამოვიდა მგლები 20, მგლები 30, მე მგონი ბევრი სერია გამოდიოდა. ბევრი სერიები გამოდიოდა, თუმცა იქ ესეც არისო და კლასიკური დეტექტივი, უბრალოდ კრიმინალური ქრონიკა იყო, ასე დავარქვათ, კრიმინალური ქრონიკა იყო, თუმცა დეტექტიური რაღაცები. ეხლა ჩვენ სინამდვილეშიც არის ნაწარმოებები, რომელიცშიც დეტექტივის ხაზი გადის, აკა მორჩილაძესაც აქვს. ბევრს აქვს, ეხლა ეს არ არის, მაგრამ კლასიკური დეტექტივი რასაც ქვენ, ნუ ეს რა თქმა უნდა არ არის. ჩვენ ტელეკომპანია იმედს როგორი სერიალი ჰქონდა, თელი შანრი ლოლაშვილი და გიორგი ყიფშიძე რო თამაშობდნენ და ცხელი ძაღლის და ყავადალუ მიშა გომიაშვილი და ალიკო მახა. ანუ ჩვენ ისენი პოპულარიზატორები. ფოთაშორის, აი დღესაც ხო ფრაზები სოციალურ ქსელებში ხვდება ამ სერიალებიდან, დღესაც ბევრ რაღაც მომენტებს იხსენებენ. ანუ ინტერესი არსებობს. ამიტომ ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ ხელი შევუწყოთ ამ ინტერესს და მაქსიმალურად. ვინ შეაფასებს საუკეთესო ჟიური, რომელიც რა თქმა უნდა დამალულია. პროფესიონალები, რა თქმა უნდა პროფესიონალი ლიტერატორები იქნება. ვადა როდემდე ნამუშევრები? 15 მაისამდე არის მიღება. მოცულობას აქვს მნიშვნელობა. შეზღუდული არის მხოლოდ მინიმალური, ანუ 8000 სიტყვა, ეს არის დაახლოებით 35 გვერდი, ეს არის ამის ქვემოთ არ ვიღებთ. დეპეშა არ უნდა იყოს. დეპეშა არ უნდა იყოს. თუმცა ახლა კაი დეპეშებს წერდა დეპეშებს კი. და საინტერესოა იმ თავარ პერსონაჟად, ცალკე როდესაც სახელდება პერსონაჟი შექმნა, როგორი იქნება ქართული დეტექტივი და როგორ წარმოიდგენენ ავტორები. ჩვენ მაქსიმალურად შევუწყობთ ხელს, რომ შემდეგ ეს განვაგრძოთ, ანუ თუ შევხედოთ ასეთი პერსონაჟი და ხო, გამო ცემთ ამ წიგს აუცილებლად და მაქსიმალურად შევწყობთ ავტორს, რომ ეს პერსონაჟი განავითაროს. ასეთ ადამიანებს, ესეთ პერსონაჟები გაჩნენ, დადებითი ადამიანები, რომლებიც ებძვიან ბოროტს, ნუ რაც დეტექტივებში ხდება და რაღაცა თვისებების გამო არ არის, ბუნებაში არ აქვს ასე. დარწმუნებული ვარ, ძალიან ბევრისთვის ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაცია და კონკურსია, მიეძალეთ, წერეთ და იქნებ გამარჯვებულიც გახდეთ და მე როგორ სხვებს ასწავლონ. ესე იგი, როდის იწოდება კიდევ ერთხელ რო გავიმეოროთ ვადები? ორი თვე არის დრო. კი, ხა სრულიად ნორმალური დრო არის, აქ არავინ არ ეთქოს სკელტანიანი რომანი დაიწეროს პირიქით, ხა უფრო ხელი ესენია ტექსტები უფრო ერიდება ადამიანები დროც არ არის იმდენი კითხვისთვის. 15 მაისამდე არის ჩაბარი, ვთქვი, ივნისის დასაწყისში წიგნის ფესტივალი უწევს მაშინ და აი იმ დროისთვის გამოცხადდება უკვე გამარჯვებულები. აბა დავალოდოთ როგორი მასალები შემოვა და ვინ გაიმარჯვებს და როგორი იქნება ქართველი დეტექტივი, ძალიან მაინტერესებს როგორი იქნება ის. დიდი მადლობა, წარმატებას გისურვებთ და მგონია რომ საინტერესო ინიციატივაა ძალიან. მადლობა. როგორია სოფლის ნობათი? თქვენ არ ვიცით თუ არა ბატონო მამუკა, მაგრამ ნიკოლოზმა კი იცის. სხვათაშორის მე მინდა ვუთხრო სანამ სოფლის ნობათი თქოს, სწორედ დღეს რადიო იმედში ამ თემაზე ვაპირებთ გაგრძელებას საუბრის ერთ ძალიან საინტერესო ავტორთან ერთად და მასაც შევატყობინებ თქვენი ამ ინიციატივის შესახებ, ასე რომ გვისმინეთ რადიო იმედში დღეს საღამოს.